ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში სიების წარდგენის ვადა იწურება კომისია პოლიტიკური სუბიექტების საარჩევნო და მაჟორიტარულ სიებს აღამოს 6 საათამდე მიიღებს. გუშინ ცესტოში სიები რვა პოლიტიკურმა სუბიექტმა წარადგინა, მათ შორის საქართველოს ოცნება, ახალი მემარჯვენეები, ქართული დასი. სამართლიანი საქართველოსთვის მომავალი საქართველო თავისუფლება ზვიად გამსახურდია ზრზა. ჩვენი ქვეყანა და მერე პროსტავა საზოგადოება ვინ დაემატა ამ სიას დღის 3 საათამდე? ამას ახლა განცა პაპავაძის და შევეტყოთ ის პირდაპირ ეთერში საუბრობს განცა მოგესალმებით. ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში პარტიული და მაჟორიტარი კანდიდატების სია უკვე შეიტანა პარტია თავისუფალმა საქართველოსა და ქრისტიან დემოკრატიულმა მოძრაობამ. თავისუფალი საქართველოს სიაში სულ 200 კანდიდატი არის, მათ მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატები 65 ოლქში ყავთ წარდგენილი, მათგან 9 კენჭ თბილისში იყრის. რაც შეეხება ქრისტიან დემოკრატიულ მოძრაობას, მათ სულ 163 კანდიდატი ყავთ, მაჟორიტარი დეპუტატები კი 61 ოლქში წარადგინეს. არჩევანი როდესაც იქნება ვანო მერაბიშვილსთან და ბიზინა ივანიშვილს შორის, რა თქმა უნდა, როგორც ოპოზიციური პარტია დავდგებით ოპოზიციის მხარეზე და ფართოდ ბიზინა ივანიშვილს. ეს არის იმ ადამიანების სია, რომელიც ქმნიან გუნდს, ადამიანებისა, რომლებიც მზად არიან იბრძოლონ ძალიან კონკრეტულად, თავდაუზოგავად და ძალიან დიდი შემართებით იმისათვის, რომ ერთიან საქართველოში იყოს ყველა თაობა დაცული, იყოს ყველა თაობის კეთილდღეობა უზრუნველყოფილი. დღეს გამოლობაში კომენტარი ასევე გააკეთეს ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში. ცესკო მოუწოდებს ყველა საარჩევნო სუბიექტს დროულად წარმოადგინოს ყველანაირი დოკუმენტაცია იმ კანდიდატებმა კი, რომელთა თანამდებობებით შეუსაბამოა პარლამენტის წევრობის კანდიდატის სტატუსთან, განცხადების შეტანიდან 2 დღის ვადაში უნდა დატოვოს თანამდებობა. სატელევიზიო ეთერში გაჟღერებული ზემოაღნიშნული განცხადება საფუძველს გვაძლევს ვივარაუდოთ, რომ საქმე გოგს საარჩევნო ადმინისტრაციის საქმიანობის არცოდასთან მომავალში მსგავსი გაუგებრობის თავიდან ასაცილებლად ვთავაზობთ ბატონ ბიძინა ივანიშვილს მოგზანდეს ორ შაბათ 3 სექტემბერს ცესკოში და უშუალოდ გაეცნოს საარჩევნო ადმინისტრაციის საქმიანობას. ამ დროის მონაცემებით 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობას 17 საარჩევნო სუბიექტი იღებს. ამ დრომდე საბუთები ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში არ შეუტანია 4 საარჩევნო სუბიექტს. ესენი არის სახალხო პარტია, ნაციონალური მოძრაობა, ლეიბორისტული პარტია და სპორტსმენთა კავშირი. დიდი მადლობა, პირდაპირ ეთერში განცა პაპავაძე საუბრობდა. მე შეგახსენებ ცესტუში სიების შეტანის ვადა 3 საათში ამოიწურება.